ბეკაერე მანზე 10 წლის ვსწავლო სკოლა თამარში. მე ვარ მოჭიდავე და ძალიან მიყვარს ეს სპორტი. ერთხელ მიმოიღეს ჯიბრებაში მონაწილეობა და ავიღე მესამე ადგილი. ჩიტაობაზე პირველ ათოში ვედი, ანუ ძალიან ძნელი იყო და მე რომ გამიადვილდა ელეთები და ვამუშავე, მე გამიადვილდა. კარგი მოჭიდავე რომ გახდე, ბევრი უნდა ევარჯიშო. დღეში 3 საათი ვარჯიშო. ძალიან უჭირავს ჭიდაობის ფორმა, მაგრამ არ მაქვს. მე რო ჭიდაობ იმას ქვია, ბერძნულ რომაულ ჭიდაობ. მინდა მოჭიდავე გამოვიდე და мама ჩემსაც უნდა რომ გამოვიდე მე მოჭიდავ. მე ყოველსა ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. ჩემი მათემატიკის მასწავლებელი არის ლიკა დიასამიძე და ის ძალიან მაქვს. მე ყოველს კითხვა განსაკუთრებით ქართული ლექსები და ქართული მოთხრობები. ჩემი ჰობია ტელეფონზე თამაში. მაგალითად, Brawl Stars-ში მანქანები და სხვა რამე. ჩემი სოფელია ბუგნარი, იქ რომ შევდივარ, სუფთა ჰაერს ჩავეს მდგავ და იმით ვტკბები. მე ნადირობა ძალიან მიყვარს. მასთან ერთად ნადირობაზე წავიერ დღეს და 36 მწყერი დავეჭირე. ჩემი ანგესიც მაქვს. მამაჩემთან ერთად ხან სხვასთან ერთად გამგზავნილ ხან მარტო დავდივარ. დადითაც წავდივარ. ოღონდ პატარა, აჰა, აი ამ ხელაბად. ჯიტით არა. პროფესიით მინდა გამოვიდე ინჟინერი, რომ გავიზრდები ბუკნარში, ჩემს სახლთან ახლოს უნდა ავაშენო სამსართულიანი სახლი. ჩემს თაობას უწურებ, ჩემნაირად დამოუკიდებლად ცხოვრო. საქართველოს მეტომ მიყვარს, რომ პირველი ტრადიცია და დიდი კულტურა აქვს. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული. თაობის არხი, თაობის არხი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.